მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიწყებთ ვიდეოს, სადაც მე უნდა დავსვა ზურას კითხვები და მე უნდა გამცე სწორი პასუხი. ზურა რამდენ სწორ პასუხს გამცემს, ამ ვიდეოს უნდა გქონდეს ზუსტად იმდენი ლაიქი. კაი, დავიწყოთ. პირველი კითხვა. თუ იქნება 10 კითხვა. პირველი და ძალიან მარტივი კითხვა. კაროჩე. მოვიფიქრო. ანუ კაცი იყო კიბეებზე ასული და ღიბავდა რა ქვია მაგას? სახლს. მერე ჩამოვარდა ძირს, მაგრამ არაფერი დაემართა. ხო. ჭრილობაც არ ქონდა. всё, ეს არის კითხვა. მოკლედ, ანუ იმიტომ არ ეტკინა არაფერი და არაფერი არ ქონდა ჭრილობა, რომ ანუ ძალიან მაღალზე არ იყო ასული, იმიტომ ძალიან იყო მაღალი. პირველ საფეხურზე იყო? ხო. ხო, ეს პირველ სწორი პასუხი. პლუს ერთი ლაიქი. კაროჩე. მეორე კითხვა. ნუ სამი კითხვა მაქვს სულ. 10 არ მაქვს ჯერ. შემდეგ ვიდეოებში იქნება დანარჩენი 10 ვიდეო. 10 კითხვა უფრო სწორად. დანარჩენი 10 კითხვა და დანარჩენი 7 ვიდეო სხვა იმებში იქნება, რა ქვია, ხო, ვიდეოებში. კაროჩე, მეორე კითხვა. მეორე კითხვა. სამი ძმა იყოფდა ერთსა, ხუთი ძმა უფრო სწორად იყოფდა ხუთ ვაჟს, მაგრამ მაინც ერთი დარჩა. ვა, თეფშზე. მაშინ. ვაშლი. ანუ თავიდან მახსენე? ანუ ხუთი ძმა იყო და ზუსტად თეფშზე, ზუსტად ხუთი, რა ქვია მაგას? ვაშლი. ვაშლი, ხო. და ყველამ ერთ-ერთი აიღო, მაგრამ მაინც ერთი დარჩა. იმიტომ რომ ანუ ერთმა ბავშვმა ანუ არ შეჭამა ეგ ერთი ვაშლი. არა? ბოლო თეფშიანად აიღო. ბოლო თეფშიანად? ხო, და საბოლოო კითხვა. ანუ ბოლო კითხვა. ბოლო კითხვა. ანუ კაცს ან გოგოს ჭიქაში ჩაუვარდა, ყავე ჭიქაში ჩაუვარდა ბეჭედი, მაგრამ ბეჭედი ვაფშე არ დასვრიდა. რა, თავიდან მახსენე? ბიჭო, ანუ ქალს, ანუ ბიჭს ჭიქაში ჩაუვარდა ბეჭედი, რომელიც იყო ყავით სავსე, მაგრამ ეს ბეჭედი არ დასვლენდა. არ დასვენდა? არა, ხო. ალბათ იმიტომ რომ რაღაცა ანუ ისა იყო რა, ანუ რაღაც ეფარა არ შენი თუ ჩინარი არ იყო? არა. მზად არ იყო. კაი, ან всё, მოჩა. აბა ჩავარდაო მაშინ. ჩავარდაო, მაგრამ ანუ ყავა მზად არ იყო და რო ჩავარდა ვაფშე არ დასვენდა. მაშინ ეგრე არა, ეგ არასწორი ისაა, სიტყვა პასუხი. არის, აბა რანაირი პასუხი უნდა იყოს სხვანაირი. ბიჭო, აბა თუ ყავა არ იყო მზად და ის რანაირ ჩავარდებოდა? დაუვარდა, ჩავარდა. ან მოძო და ჩავარდა ჭიქაში. და ყავა მზად არ იყო, რას ნიშნავს? ანუ ყავა ჯერ არ იყო გაკეთებული, მარცვლები ეყარა. ყავაში. კაი, მეოთხე კითხვა მოვიფიქრე. მეოთხე კითხვა აღარ მაქვს. ეხლა შემდეგ ვიდეოში იქნება. კარგი, პაკა და ამ ვიდეოს იქნება ერთი ლაიქი. ტო სულ რა ვერ გამოიცნო. კაი, მოკლედ მეგობრებო, შემდეგ ვიდეოში იქნება შვიდი პასუხი. მაგ შვიდ პასუხს თუ გამოუცნობ, იმდენი ლაიქი ექნება ზუსტად. ანუ რამდენ პასუხს გამოიცნობს, იმდენი ლაიქი ექნება ვიდეოს. აბა კარგად. კარგად. კარგად.